მოგესალმებით. დღეს გვექნება წნაზე და პერიოდიზაციაზე დაგეგმა შევეხებით. ორ ნაწილად გავყოფთ სემინარს. პირველი ნაწილი იქნება უფრო პერიოდიზაციის შესახებ და მეორე უშუალოდ ვარჯიშის დაგეგმა. უფრო ძირითადად მაინც შევეხებით ფიზმზოდების მხრივ, მაგრამ იქნება ასევე წნელობის მხრივ, თუ რას უნდა მივაქციოთ ყურადღება ამ ორ თემაში. თუ კი რამე კითხვა გექნებათ, კი ბატონო გზადაგზა. შეგვიძლია ჩავიდეთ სიღრმეებში, იმიტომ რომ ხოლმე ზოგადი ინფორმაცია იქნება, კონკრეტული ინფორმაცია თუ რამე გაინტერესებთ, თქვათ, შეიძლება ცალკე გავცეთ იმას პასუხი, იმიტომ რომ ყველაფერს რაღაც 1 საათში ვერ ჩავდებთ. იქიდან გამომდინარე, მოგვიწევს რაღაც ზოგად საკითხებზე შეხება. აი, როგორც თქვი, ორ საკითხს შევეხებით და პირველი არის, რატომ გჭირდება დაგეგმა? ამოსავალი კითხვა ყველაფრის. როგორ ფიქრობთ, რა არის მთავარი მიზეზი, რატომაც შეგგვაქვს დაგეგმა? მიზნის მისაღწევად. კი ბატონო, მიზნის მისაღწევად, იმიტომ რომ ძალიან კარგი გამოთქმა ინგლისური, რაღაცით არ დაგეგმო ნიშნავს, რომ ჩვენს წარუმატებლობას, ანუ მარცხს გეგმავთ, იმიტომ რომ თუ კი არ ვიცით, როგორ უნდა მივიდეთ იმ გარკვეულ მიზნამდე, სადაც უნდა მივიდეთ, შესაბამისად გაგვიჭირდება იმ გაუკვალავი გზის გავკვალვა, ანუ არასწორი გზაზე სიარული და მომაჩება ვერ მივიყვანოს სასახულ მიზნამდე. აქედან გამომდინარე, როგორც თქვი, შევეხებით ახლა ორ თემას, იქნება პირველი გარკვეული სახის პერიოდიზაცია, თქვათ, იმიტომ რა განსხვავებაა ოლიმპიურ ან ინდივიდუალურ სახეობებს შორის და რა განსხვავებაა გუნდურ სპორტებში და პერიოდიზაციას დაგეგმვის შორის, იმიტომ რომ ორი სრულიად განსხვავებული სფეროა და მოითხოვს გარკვეულ განსხვავებულ მიდგომებს სპორტის სათამაშო სახეობებიდან გამომდინარე. თავი და მნიშვნელოვანი რაც არის, უნდა გავითვალისწინოთ თუ რა მოთხოვნები აქვს ამ ყველაფერს თანამედროვე მცდელობის მიმართ ამ დაგეგმვას და პერიოდიზაციას, იმიტომ რომ არის ბევრი ისეთი პატარ-პატარა ნიუანსი, რომელიც აუცილებლად მოუწევს მწვრთნელს, რომ თავისოს გაანალიზოს და ასე შემდეგ. რა უნდა გაითვალისწინოს თანამედროვე მწვრთნელმა? რა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ის, რომ დავგეგმოთ ჩვენი გეგმა ფანქრით დავწეროთ, ანუ რას ნიშნავს ფანქრით დაწერას? ასარო შეგეძლო. რატომ? იმიტომ რომ ყველაფერი იცვლება. მე რო რაღაცა ჩავაბეტონო და ჩაბეტონებულს გავყვე, გავწერო თქვა მთელი გეგმა სიტყვაზე 9 თვიანი, ისე რომ არსად არ გადაუხვიო, შეიძლება 3 თვის მერე სხვა სიტუაცია მქონდეს. აქედან გამომდინარე, სასურველია რომ თქვა არ იყოს ეს ასე თქვა ჩაბეტონებული და სიტუაციიდან გამომდინარე შეგვიძლია რაღაცების შეცვლა. იმიტომ რომ გჭირდება შემდეგი რაღაც. აუცილებელია თავიდან საჭიროებების ანალიზი. ეს როგორ გესმით ეს ტერმინი? ამისი გაკეთება, საჭიროებების გაანალიზება ჩვენი მდგომარეობის. აჰა. კი ბატონო, ანუ უნდა გავაკეთოთ საჭიროებების ანალიზი, მე აქედან გამომდინარე. უკვე დავგეგმოთ ის თუ რა გვინდა. შემდეგ მე ჩამოვაყალიბოთ ის საწნელ მეთოდები, რასაც მიყვებით. მე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩავატაროთ მონიტორინგი, რომელიც არის ყველაფრის გამოკონტროლებელი. თუ რაც არ უნდა იდეალური გეგმა გავაკეთო, მე თუ არ ნახე როგორ მუშაობს ეს რეალობაში, ვერ გავიგებ თუ სად ვარ და საბოლოო ჯამში სად მივდივარ. თავისთავად ამ მონიტორინგი მე ხელს გიწყობს, რომ რაღაცები შევცვალოთ იმის მიხედვით თუ საით მივდივარ და თავისთავადია მე ყველაზე ამოსავალი წერტილია დღევანდელ სპორტში ეს არის აღდგენა, იმიტომ რომ აღდგენის გარეშე მოთამაშეები მე გადაიწვთნებიან და საბოლოო ჯამში ვერ მივიღებთ იმას, რაც გვინდა დაგეგმილი. კენა გამომდინარე, ხებით ამ რაღაც საკითხებს ზოგ ცოტა ღრმად, ცოტა არც თუ ისე ღრმად, იმიტომ რომ დროიდან გამომდინარე. პირველი საჭიროების ანალიზი. ეს არის თავისთავად სპორტის ანალიზი, თუ რომელ სახეობაში ვართ, რა სფეროში მუშაობთ. შემდეგი არის შეჯიბრის ანალიზი, როგორი კალენდარი გვაქვს, სად არის თქვა სეზონის წყვეტა, რა ხანგრძლივობით ხდება ეს პირველი და მეორე წროს შესული თქვა ცხოვრება რამდენია დროში და ასე შემდეგ. მე კალენდრის პირობები, როდის თამაშობთ, გაზაფხული, ზაფხული თუ ზაფხული, გაზაფხული და ასე შემდეგ. და შემდეგ რა ფაქტორებს უნდა დავაყენოთ, რომ მივახციოთ ის მიზნები, რაც ჩვენ გვინდა, რა არის ჩვენთვის წარმატება, რაში გამოიხატება. შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანია გუნდურ სპორტებში ათლეტების ანალიზი, ანუ პროფილები. რატომ გჭირდება ეს ყველაფერი? რამდენი მოთამაშე ყავს თითოს გუნდში დაახლოებით? 35. შესაბამისად, ყველა მოთამაშეს არა აქვს ერთ და იგივე მახასიათებლები. ზოგს 1 პლუსი აქვს და ზოგს მეორე. აქედან გამომდინარე, გჭირდება მათი ძლიერ და სუსტი მხარეების დადგენა, თქვა წარსული თუ ამჟამინდელი ტრავმების გაანალიზება, ის რა სახის გატვირთვის ან სხვა ასე შემდეგ რაღაცების აღატანა შეუძლია და მე ვის რა მოტივაცია აქვს. ზოგი მხოლოდ ფულზეა მოსული, ზოგი ფულს და სხვა რაღაცებს დაძდებს, ზოგი შეიძლება თქვა ნაკლები იყოს მისთვის ფული და სხვა ინტერესი, სხვა მოტივაცია ქონდეს. აქედან გამომდინარე, 35-ვე ადამიანს ერთი ამოსავალი წერტილი არ იქნება სამუშაოდ. შესაბამისად, დაგჭირდება ამიტომ კარგი ანალიზი ჩვენი გუნდის თუ რა მდგომარეობა გვაქვს, სად გვაქვს სუსტი და ძლიერი მხარეები და როგორ მივუდგეთ ამ რაღაცებს. შემდეგი
არის წვნის მიზნები. ანუ რა უნდა გაკეთდეს, რომ მივახციოთ ჩვენთვის სასურველ მიზნებს. როგორ მივიდეთ ამ ჩვენს მიზნებამდე? მერე როგორ ხდება ამ ჩვენ მიზნების თანხმედრა, იმიტომ რომ თუ მწვრთნელს ერთი გარკვეული მიზანი აქვს და მოთამაშეებს სულ სხვა შესაბამისად ერთ მიზანს ვერ მივახცევთ, იმიტომ რომ ჩვენი მიზნები თუ არ არის თქვენთან დაახლოებული და ერთი მიზნისკენ არ მუშაობ შესაბამისად ავწდებით იმას, რაც ჩვენ გვინდა. შემდეგი, როგორ გავზომოთ ის ჩვენ რასაც ვაკეთებთ, როგორ შევაფასოთ. რა არის ამისთვის საჭირო, რა გვჭირდება და რა შეიძლება ვაკონტროლოთ, ან არ ვაკონტროლოთ ამ ჩვენი წვნის განმავლობაში. შემდეგი, საწყნელი პარამეტრები, რა უნდა გავაკეთოთ და როგორ და როდის. მე რა ხარჯები გვაქვს ამისთვის გასაღები და რა სარგებელს მივიღებთ ამ დაგეგმილი ხარჯებით. შემდეგ თანადროული ან თანამიმდევრული ან პარალელური წვნების ერთმანეთთან შეთავსება, იმიტომ რომ არ ვიცი იცით თუ არა, მაგრამ სიტყვაზე როდესაც აკეთებ გარკვეულ პირწოდებულ ფიზიკას, ის ხელს უშლის ძალის განვითარებას. ამიტომ როგორ შეიძლება დავგეგმოთ ეს ორი კომპონენტი ისე რომ ერთმანეთთან ნაკლები ხელისშეშლა იყოს, ან საერთოდ არ იყოს ხელისშეშლა. ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, მით უმეტეს როცა გუნდის ფიზიოლოგიის მხრივ მუშაობა. და შესაბამისად ბოლოს უკვე რა მოცულობა გვაქვს, რამდენი ინტენსივობა გვაქვს, რა სიხშირით ვარჯიშობთ და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია პროგრესი და ვარიაცია. ანუ რამდენად პროგრესირებთ, სად ვართ და რამდენად არამონოტონურია ჩვენი ვარჯიშები, იმიტომ რომ როგორც იგადავა ვარჯიშები მონოტონურ სახეს მიიღებს და ყოველდღე დაგემეორდება, შესაბამისად ეს ხელს უშლის წინსვლას, იმიტომ რომ როდესაც თქვა აკეთებ ერთ და იგივეს ორგანიზმს აღარ აქვს ახალი სტიმული, შესაბამისად თუ სტიმული არ აქვს, იწყება სტაგნაცია. იმის მაგრამ თუ წინ წავიდეთ, შეიძლება ადგილზე გავჩერდეთ ან უკუსლა დავიწყეთ. აქედან გამომდინარე, ხო შევეხებით რაღაც საკითხებს უფრო დეტალებში და ნახოთ რას გავართვებთ თავს. პირველი ამოსავალი წერტილი არის ეგრეთ წოდებული საჭიროებების ანალიზი, იმიტომ რომ ამის გარეშე შეუძლებელია დავსახოთ და დავგეგმოთ ის მიზანი, რისი მიღწევაც გვინდა. რა არის ეს საჭიროებების ანალიზი, როგორ ფიქრობთ თქვენ? რას გულისხმობს? კი ბატონო, რაც გვჭირდება ერთია და მეორე რა ხდება. რა მოთხოვნებს გვიყენებს თანამედროვე სპორტი. მე თუ ისე მინდა რომ, რა ვიცი, 50 წლის წინადელ მეთოდებით მივახციოთ დღევანდელ სპორტში წარმატება, ცოტა რთული იქნება, ამიტომ უნდა გავაანალიზოთ თუ დღეს რა მოთხოვნებს გვიყენებს თანამედროვე, იგივე თუნდაც რაგბი. რა შეიცვალა მას მერე რაც გახდა პროფესიონალური და რამდენად შეიცვალა და რამდენად პასუხობთ ამ ჩვენ ახალ გამოწვევებს, რომელიც დღეს გვაქვს და თქვა გუშინდელი მეთოდებით შეიძლება დღევანდელი შედეგები ვერ დავდოთ. ასევე გვჭირდება ათლეტების ფიზიკური პროფილის დაწვრილებითი ანალიზი, ანუ წაღარაც ვთქვით, ვის რა პლუსები და მინუსები აქვს, როგორ ვეცადოთ მე ამ პლუსების და მინუსების აღმოფხვრას, გათანაბრებას, ან გაძლიერებას, ან თქვა რა უფრო მინუსებიდან, რა უფრო აუცილებელი მოსაგვარებელია, რაზე შეიძლება თქვა, ასე თქვა, თვალი დავხუჭოთ და რა უფრო მწვავეა, რის ხარჯზე შეიძლება გადავაგოროთ ის ჩვენი მწვავე საკითხები, რაც შეიძლება შეგვხვდეს. აქედან გამომდინარე, ჩვენი საწყნელი პროგრამა უნდა დაეყრდნოს ამ ჩვენს მიერ გაანალიზებულ შედეგებს. თუ რა სურათი მოგცა ამ ჩვენს მიერ ჩატარებულმა ანალიზმა, რას უნდა მივაქციოთ უფრო მეტად ყურადღება და როგორ. ანუ რას მოგცემს ის, რაც რა მოთხოვნებს უნდა უპასუხოთ, რას მოგცემს ის ჩვენი დასახული გეგმები და სად წავალთ, იმიტომ რომ რაც მეტად დეტალებში ჩავალთ ამ ჩვენ ანალიზში, მით მეტად უფრო ესეთი ფართო სურათი გვექნება და ეს ფართო სურათი მოგცემს მე იმ საშუალებას, რომ ჩვენს გარკვეულ სპეციალურ საკითხებს უფრო ღრმად ჩავღრმავდეთ და უფრო მეტად გავამახვილოთ მასზე ყურადღება. თორე საბოლოო ჯამში მივდივართ იქითკენ, რომ ეს წვნის საჭიროებების ანალიზი მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენი დაგეგმა უკეთესი იყოს, რადგანაც დავადგენთ რა გვაქვს გასაკეთებელი, შესაბამისად თქვენ გამომდინარე უკეთესად შეგვიძლიათ გავართმოთ თავი, იმიტომ რომ რას გვჭირდება ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში გვჭირდება იმისთვის, რომ უფრო ეფექტური იყოს ჩვენს მიერ დაგეგმილი პროცესი, შესაბამისად ეს ეფექტური იყოს უსაფრთხო და უფრო მეტად წინ წავიწიოთ, ვიდრე ეს რაღაცები თქვა ბრმად გავაკეთოთ და უბრალოდ თქვათ, რომ მინდა ეს და დამთავრდა. მაგრამ ანალიზის გარეშე ყველაფერი არ გამოვა. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი უნდა ითვალისწინებდეს შემდეგ რაღაცას, ეს არის ათლეტების, ანუ იმ მოთამაშეების ოსტატობა რა დონეზე აქვთ, უნარები რა დონეზე აქვთ, რა ცოდნა აქვთ, რა მახასიათებლები აქვთ, ან რისი განვითარება სჭირდებათ, იმიტომ რომ ერთია ფიზიკური განვითარება, მეორე ტაქტიკური, მესამე ტექნიკური და ამ ყველაფრის შერწყმა საბოლოო ჯამში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მარტო ფიზიკის ხარჯი ან მარტო ტექნიკის ან ტაქტიკის ხარჯზე შორს ვერ წავალთ. ამიტომ ამ ყველაფრის ერთმანეთთან ინტეგრირება ძალიან მნიშვნელოვანია. აქედან გამომდინარე, ზუსტად ამ ანალიზმა უნდა გვაჩვენოს ის თუ სად ვართ, რას რამდენი დრო უნდა დაუთმოთ, როგორ უნდა დაუთმოთ და სად რის ხარჯზე მოგვიწევს საქმის კეთება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ანალიზი და ხელახლა ანალიზი, ანუ ჩატარებული ანალიზის მერე გარკვეული დროის შემდეგ ხელახალი ანალიზი დაგვჭირდება იმისი თუ რა გავაკეთეთ, იმიტომ რომ ათლეტის წარსული როგორია,
რა გეგმები გვაქვს მოკლევადიანი საშუალო გრძელვადიანი, რას უნდა გავცეთ პასუხი ამ მოკლე გრძელვადიან საშუალო მიზნებში. მერე წარმატების და წარუმატებლობის მონიტორინგი. ანუ რა იყო კარგი და რა არ იყო კარგი, რას ვერ მივაღწიეთ და რატო ვერ მივაღწიეთ და რა უნდა შევცვალოთ. მერე ძალიან მნიშვნელოვანია ტრავმები, რა ტრავმები ჭარბობს, თქვათ, ამა თუ იმ სპორტში განსაკუთრებით რაგბიში დღეს რა არის ყველაზე ასე თქვათ, უფრო გავრცელებული ტრავმა. კიდევ ტვინი შერყევა. სამწუხაროდ ყველაზე ალბათ ძალიან გავრცელებულია დღესდღეობით სტატისტიკურად ტვინი შერყევა და უამრავი მიზეზი აქვს ამას. მაგრამ ერთია სიტყვაზე ფეხის ტრავმა, მეორე ტვინი შერყევა, რომელიც არა მხოლოდ ფეხს, არამედ უკვე საერთოდ კარიერის გაგრძელებას ეხება და 2-3 ძლიერი ტვინი შერყევა უკვე შეიძლება იყოს საერთოდ კარიერის დამასრულებელი ფაქტორი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ადამიანის ჯანმრთელობა და უსაფრთხოება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ტვინი შერყევა. აქედან გამომდინარე, ესეც გასათვალისწინებელია, მე რა ასაკის, რა საწვნელი ასაკის მოთამაშეები ყავს, მათი ბიოლოგიური ასაკი როგორია და ასე შემდეგ. ანუ გუნდში ყავს ყველა ახალგაზრდა მოთამაშე, მათ შესაბამისად ექნება სხვა განვითარებისა და საწვნელი ასაკი და შესაბამისად ვიღაცები უფრო დასრულები არიან, ანუ ასაკოვანი მოთამაშეები და შესაბამისად მათ უკვე სხვა მოთხოვნები ექნება. შესაბამისად ესეც გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ უნდა მოხდეს რაღაც გარკვეული ბალანსი. ყველა მოთამაშეს ერთნაირი თარგით ვერ მიუდგებით, იმიტომ რომ ზოგს ერთი საქმეებს გასაკეთებელი, ზოგს მეორე. ასევე გასათვალისწინებელია სპორტის და შეჯიბრის მოთხოვნები. თუ რამდენი თამაში გვაქვს სეზონზე ამ ტურნირში. სად გვინდა ჩვენთვის სასურველ ფორმაში ყოფნა და თქვათ რომელი თამაში შეიძლება ასე თქვათ გადავაგოროთ და რომელია უფრო მნიშვნელოვანი, როცა გვინდა ჩვენ ამ თამაშის მოგება, ან ამაზე ყურადღების გამახვილება. მე რამდენ ხანს გრძელდება სეზონი? ჩვენ სეზონი რამდენ ხანს გრძელდება დღესდღეობით? რამდენი თვეა დაახლოებით? 6 თვე, 7? სათამაშო პერიოდი თუ თავის ანუ ერთია უშუალო თამაშები და მეორე 10 თვე. ანუ 10 თვე საკმაოდ ხანგრძლივი მონაკვეთია. შესაბამისად, კარგი მენეჯმენტი გჭირდება ამ თვეების, იმიტომ რომ ერთია მარტო თამაშები და მეორე უკვე ამ თამაშების შორის არსებული შუალებები საკმაოდ დიდია ხანდახან. შემდეგ შეიძლება იყოს იგივე თქვა მგზავრობის მოთხოვნები, თქვა გუნდი რომელიც არის თქვა ბათუმში ან ქუთაისში, ბევრად მეტი მგზავრობა უწევს წინ და უკან, ვიდრე გუნდი რომელიც არის თქვა თბილისში. შესაბამისად, შეიძლება მოუწიოს სეზონზე 2 გასვლა, ამ დროს ქუთაის ან ბათუმს მოუწიოს სეზონში ერთ წრეში 5ჯერ ან 6ჯერ სადღაც წასვლა თამაში. შესაბამისად, ამასაც თავისი გავლენა აქვს მოთამაშეებზე. და როგორც თქვით, ეს ტრავმებია გაბატონებული გუნდში, როგორ შეიძლება ამ ტრავმების თქვა შემცირებაზე ვიმუშაოთ, რაზე გავამახვილოთ ყურადღება, რა იწვევს ამ ტრავმებს და რა მექანიზმები გვაქვს, რომ თქვა ისინი შევამციროთ. ანალიზებთან, ხელახალი ანალიზის შედეგად მე უკვე გვიდგება იმის საკითხი, თუ რა ტესტები უნდა ჩავატაროთ, რომ განსაზღვროთ თუ რა მდგომარეობაში ყავს ჩვენ გუნდი. იქნება ეს სეზონის დასაწყისში თუ სეზონის უკვე თამაშების მოახლოების წინ თქვა თუ იგივე მეორე წლის დასაწყისში და ასე შემდეგ. ანუ რას ვაფუძნებთ ჩვენს მიერ ჩატარებულ წვნას, რითი გავზომოთ თუ ის რა გავაკეთეთ, ან რა უნდა გავაკეთოთ. რამდენად წარმატებული იყოს ჩვენს მიერ დაგეგმილი გარკვეული წნის მონაკვეთი, რამდენად ეფექტი გამოიღო ან არ გამოიღო. შესაბამისად, შეიძლება ამ გარკვეული ტესტების განსაზღვრა, თუ რა მომცემს მე მეტნაკლებად ობიექტურ სურათს, რომელიც იქნება თქვა მეტნაკლებად ობიექტური ხასახის ნაკლები კითხვები გაჩნდება ამასთან დაკავშირებით და მივიღებ იმას, რაც მაინტერესებს. იმიტომ რომ შეიძლება იყოს უამრავი სხვა რაღაცა, თქვათ იქ რა მჭირდება ძალის შესაფასებლად, სიმძლავრის შესაფასებლად, სისწრაფის შესაფასებლად, გამძლეობისთვის რა ტესტები მჭირდება და ასე შემდეგ. მე როდის ვატარებ ამ ტესტებს, სად ვატარებ, როგორ უნდა ჩავატარო და მე რაც თავარია ტესტების შედეგად მიღებული ინფორმაცია, როგორ უნდა გადავამუშავო. ერთია მე რა ინფორმაცია მივიღე და მეორე უკვე რას მივაწვდი მე ჩემს მოთამაშეებს ან იმ საზოგადოებას, ვისთანაც მიწევს მუშაობა და რას მომცეს მე ეს ტესტები, მე როგორ მოვიქცე აქედან გამომდინარე, რა პლუსი და რა მინუსი აქვს. და რა თავარია მე, როცა ვაკეთებთ ამ გარკვეულ გეგმას, პერიოდიზაციიდან გამომდინარე, როგორ გეგმას მივყვები, არის თქვას ეგრეთ წოდებული ხაზოვანი თუ არახაზოვანი პერიოდიზაცია. რაზე გვინდა დატვირთვა გავამახვილოთ, როგორი სტრუქტურა უნდა ქონდეს ამ ჩვენ დაგეგმას. როდის გვინდა რომ თქვა ნაკლები იყოს ეგრეთ წოდებული ფუნქციონალური გადატვირთვა მოთამაშეების, მე როდის შევუმციროთ დატვირთვა, როდის მივცეთ დასვენების დრო, რა დოზით უნდა მივცეთ და როგორი სახის ტექნიკური სჭირდება, წნის სტრუქტურირება, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, მარტო ფიზიკა არ არის, სჭირდება გუნდის ტექნიკური მოზადება და როგორ მოხდეს ამ ყველაფრის ერთმანეთში ინტეგრირება, რამდენად გავართმევთ თავს იმას, რასაც ჩვენ გავართმევთ. და საბოლოო ჯამში ვარჯიშების დაპროგრამება, ანუ რა საწნელ მეთოდებს ვიყენებთ, როგორ უნდა მივიდეთ იმ მიზნამდე, რაც ჩვენ გვინდა. რა ქვია,
ჩვენ და ჩასმულ ვარჯიშებს როგორი სახის ადაპტაცია რამდენი სახის შეიძლება იყოს? ხო. შეიძლება იყოს პოზიტიური ან ნეგატიური. ანუ რა განსხვავებაა? პოზიტიური, როცა ათლეტი კარგად რეაგირებს, ანუ წინსვლა აქვს და მეორე ნეგატიური, როცა პირიქით. უკუსლავი, იმიტომ რომ ვარჯიშებმა ან არ გვან პირიქით. გადაწვან, გადაღალა მოთამაშე შესაბამისად მას შესრულებაში მოედანზე აქვს უკუსლა და აქედან გამომდინარე უნდა ვიცოდეთ მიზეზი რა იყო, რატომ მოხდა ის რაც მოხდა. აქედან გამომდინარე უნდა შეგვეძლოს ვარჯიშების შერჩევა, ვარჯიშების თანამედროვეობის ძალაგება და დატვირთვის აღქმა, იმიტომ რომ ამის გარეშე ვერ გავიგებ თუ სად ვართ და რა გვინდა. ეხლა შევეხოთ უშუალოდ ამ პროგრამირების მიზნებს, როგორ დავალაგოთ ჩვენი ვარჯიშები. პირველი ამოსავალი წერტილი უნდა იყოს ტრამვების აღმოფხვრა ან შემცირება. ყველა ტრამვას ვერ აღმოფხვრით, ეგ შეუძლებელია, იმიტომ რომ კონტაქტური სპორტია და გინდა არ გინდა უამრავი ტრამვა ხდება ამ კონტაქტიდან გამომდინარე, მაგრამ სხვა ყველაფერი რაც შეგვიძლია ჩვენ მაქსიმალურად შევამციროთ, უნდა გავითვალისწინოთ ამ ჩვენს საწმო პროგრამაში. მით უმეტეს იმ შემთხვევაში თუ კი ვიცით რომ მოთამაშეებს ვიღაცებს აქვთ სხვა ისეთი სერიოზული ტრამვები აქვთ მიღებული წარსულში და რა შეიძლება გავაკეთოთ რომ ის ტრამვები თქვათ აღარ განმეორდეს ან ნაკლები შანსი იყოს ამ ტრამვების გამეორების და მეორე მიზანი არის შესრულების გაუმჯობესება. ანუ ჩვენ თუ გვაქვს სურვილი და მიზანი რომ წინ წავიდეთ შესაბამისად ჩვენდება ამ ჩვენი შესრულების ჩვენი ვარჯიშების ისე დაგეგმა რომ საბოლოო ჯამში ათლეტებმა თავიანთი თამაში გააუმჯობესონ მოედანზე და არა მხოლოდ დარბაზში ან ვარჯიშის დროს, იმიტომ რომ ერთია ვიღაცა სიტყვაზე რომ დარბაზში წევს 200-250 კილოს, მაგრამ თუ კი არა ეფექტურად ირჯება მოედანზე, შესაბამისად ბევრი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ თუ არ ხდება ამ წვნადობის გადატანა თამაში, აზრი არ არის მაშინ ამ ყველაფერი ჩვენი ვარჯიშის. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში სპორტზე ორიენტირებული საჭიროებების ანალიზი გვაჩვენებს სპორტის სპეციფიურ ანალიზს, ანუ რა ხარვეზები გვაქვს, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ამავე დროს ათლეტზე ორიენტირებული საჭიროებები გვაჩვენებს ათლეტის ამჟამინდელ მდგომარეობას. თუ რა ეტაპზეა ათლეტი ამათო მით უმეტეს ახლა სეზონის დასაწყისია და ძალიან ბევრი გუნდი ახლა იწყებს ვარჯიშს და რაღაც გარკვეული სურათი გვჭირდება რომ ვიცოდეთ თუ სად ვართ და სად გვინდა მივიდეთ თუ ამ რაღაც ერთი თვე ან თვენახევრის განმავლობაში, იმიტომ რომ სადაც სექტემბერში დაიწყება ხო სეზონი და მაგისთვის შესაბამისად გუნდები ენდაკლებად რაღაც გარკვეულ ეტაპზე უნდა იყვნენ. მზად. შემდეგი არის საჭიროებების გარკვევა. რა საჭიროებები გვაქვს, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, მე რა მოდელი არსებობს რა საჭიროებები აღმოფხრათ ან მოვაგვაროთ, თუ არსებობს რამე, თუ ხელახლა გვჭირდება რაღაცის გაქვია გამოგონება, ასე ვთქვათ. მე რომელი ტესტები გამოგვადგება ყველაზე მეტად, ეხლა რა ვთქვი, ვთქვათ, ძალიან გავრცელებული ამ წუთას ეგრეთ წოდებული იო-იო ტესტი, ხო, რომელსაც ძალიან ბევრი გუნდი აკეთებს, რომ განსაზღვრონ თუ რა მდგომარეობაში არის მოთამაშეები. ვთქვათ, ეს რამდენად მისაღებია ან მიუღებელია ეს ტესტი ჩვენთვის, იმიტომ რომ თუ გახსოვთ 2-3 წლის წინ ჩვენი ეროვნული ნაკრები ამ ეგრეთ წოდებულ უელსურ გამძლეობის ტესტს ატარებდა, მაგრამ იმდენად მწირე ინფორმაცია იყო სხვა მხრივ თუ არ შეგეძლო შეგედარებინა, თქვა სხვა გუნდები რა მდგომარეობაში იყვნენ, მე ეს ტესტი შეიცვალა და თქვა რაც უფრო გავრცელებული ეგრეთ წოდებული ეს იო-იოს ტესტი ის უფრო დაიგეგმა, იმიტომ რომ თქვა უფრო მეტნაკლებად შეგიძლია ობიექტური ინფორმაცია მოაგროვო სხვა გუნდების ჩაბარებული ტესტებიდან გამომდინარე, რომ გაქვს შედარების საშუალება. თუ კი რაღაც ტესტ მოიგონებ იმას, რომელიც თქვა შენ ფიქრობ, რომ შენთვის აუცილებელია, მაგრამ არ გაქვს საკმაოდ საჭირო მონაცემების სტატისტიკის სახით, მაშინ რთულია განსაზღვრო თუ სად ხარ და რა მდგომარეობაში ხარ. აქედან გამომდინარე, რა ტესტი გჭირდება ყველაზე მეტად. შეიძლება ჩაატარო 20 ტესტი და ძალიან ბევრი დრო დახარჯო და ვერ გაიგო ვერ დადო ზუსტი ობიექტური ინფორმაცია, ამიტომ უნდა გავსაზღვრო რამდენ მასე მოგცეს ის ინფორმაცია რაც შენ შეიძლება შეიძლება იყოს სულ 3 ან 4 ტესტი, მაგრამ საკმარისი იყოს იმისთვის რომ შენ რაღაც ობიექტური სურათი მიიღო და თქვა არ გამოეკიდო ამ უამრავ სხვა რაღაცებს. შემდეგი სპორტის როგორი გრაფიკი არსებობს, როდის როგორ თამაშობთ, რამდენი თამაში გიწევთ, თქვა სეზონის დასაწყისში ერთ თვეში, მეორე თვეში, მესამე თვეში რამხელა ხარვეზია, რამხელა შუალედია. სეზონის მანძილზე თქვა განსაკუთრებით თორსა ნოემბრის ტესტები მოდის, როგორც წესი სადღაც 3-4 კვირიანი შესვენება აქვს ხოლმე გუნდებს, აქედან გამომდინარე, თქვა საჭირდება მე წვნის ინტენსივობის გაზრდა ან შემცირება, როდის უნდა რომ დასვნა მიოქცეთ ყურადღება, როდის ჭირდება გუნდის დასვენება თუ გადაება 3-4 თამაში ერთმანეთს, თქვა ხშირია მე ტრამვები და ასე შემდეგ, ამიტომ რას და რა დოზით უნდა მივაქციოთ ყურადღება და ასე შემდეგ. მე ეს თქვა უკვე ეს დეტალია თქვა რა კუნთებია ჩართული და რას უნდა მივაქციოთ მეტი ყურადღება, მაგრამ ასე თქვა ამას ახლა აღარ ჩაუღრმავდეთ, იმიტომ რომ
ამდენად ის იქნება გაიწელებოცა დროში. მე რა ვსავარია ენერგიის რომელი სისტემები გჭირდება დღეს. თქვენ როგორ ფიქრობთ? როგორი სახის თამაშია თქვა რაგბი? რა უფრო მეტად გამოიყენება? დინამიური არ კი ბატონო, მაგრამ როგორ სახის ენერგია ჭირდება ათლეტს თამაშის დროს? ენერგია როგორი არსებობს? ბატონო? რამე ახალი ენერგია აღმოაჩინე? აერობული ან ანაერობული წყაროებით თუ აგეთ ენერგიის? აქედან გამომდინარე, რაგბში რომელი უფრო ჭარბობს, რომელი უფრო ის არის საჭიროა ათლეტისთვის? ბატონო? ანაერობული რა დოზით? დიდი დოზით? ძალიან გავრცელებული იყო ადრე თქვა უფრო აერობული სახის ვარჯიშები. ისას? ჯერ თქვენ გითხარით რა გულის სცენებში რას უძახი? 170 რამდენი? გულის სცენა საერთოდ არ მიხსენებიან, რა მნიშვნელობა ხო? აერობული და ანაერობული როგორ? გასვია როგორ? აერობული ვერ გავიგე. კაცო. ანუ აი ენერგიის სისტემები იყოფა ორად, ეხლა ამას რო ჩავუმოდეთ, კიდე ძალიან გაიწელება, მაგრამ ანაერობული ნიშნავს უჟანგბადო ენერგიის წარმოებას და მოქვია მოხმარებას, აერობული ნიშნავს ჟანგბადის გამოყენებით ენერგიის მოხმარებას. შესაბამისად, ერთი მაღალ ინტენსივობაზე გამოიყენება ანაერობული და მეორე გამოიყენება დაბალ ინტენსივობაზე. შესაბამისად, თამაშის ხასიათიდან გამომდინარე, მოთამაშეს რომელი რა დოზით დაჭირდება, თქვა, მაღალ ინტენსივობის სამუშაოს შესაძლებლად, რომელი სახის ენერგია დაჭირდება და დაბალ ინტენსივობის სამუშაოსთვის რომელი სახის ენერგიას გამოიყენებს. ისები ყოფენ მაგას კიდე. 150 არის ჟანგბადის ხარჯზე მარტო 150, 180 არის ანაერობული, აერობული და მე 180-ზე მარტო ესე ყოფა საბჭოთა სისტემა. საბჭოთა სისტემა ცოტა ჩამორჩა დაახლოებით რაღაცეებს. მაგას რო ჩემპიონი არა. ჩამორჩა თან საკმაოდ, მაგრამ მაგაში ვარ ჩავღავდეთ ახლა თქვა, უფრო მეტად იყოფა დღევანდელ სპორტში. 5 ზონა არის მაგ გულის თემას რო ჩავღავდეთ. სხვა თემაა, სხვაგან ცალკე გეტყვით, თუ გინდა მე სემინარის მე ბოლოს. მოკლედ, დაახლოებით რაგბში თანამედროვე კვლევებით დაახლოებით 30-70%-ზე ეს ენერგიის ისენი რა ქვია მოხმარების დოზები, ასე ვთქვათ, თუ დოზაზე ავარქვათ. შვიდკაცაში ცოტა უფრო მეტი პირიქით არის, თქვა, უფრო მეტი ანაერობული წილი არის და უფრო მეტი აერობული წილია და უფრო ნაკლები თქვა ანაერობული თამაშის ხასიათიდან გამომდინარე, მაგრამ რაგბში არის უფრო მეტად, თქვა 70% შეიძლება იყოს ანაერობული რეჟიმი და 60-30% უფრო აერობული რეჟიმი. აქედან გამომდინარე, ჩვენი წვნაც გარკვეულად უნდა ასახავდეს იმას, თუ რა სახის ენერგიები გჭირდება თანამედროვე თამაშში. მე თუ ვიმუშავებ, თქვა, ყოველთვის ამ აერობულ რეჟიმში ჩემს წვნაში მოთამაშეები შესაბამისად ვერ გაუძლებენ იმ დატვირთვას, რაც მათ თამაშის დროს სჭირდებათ. აქედან გამომდინარე, ზუსტად ამას უნდა მოერგოს. ბატონო? კონკრეტული მაგალითი. კი ბატონო, კონკრეტული მაგალითი რო ვთქვათ. თამაშის დროს რამდენჯერ შეიძლება მოგიწევს, თქვა, კონტაქტი, დაწოლა, ადგომა, აჩქარება და ასე შემდეგ. ყველა აი ამ რა ქვია, მოქმედებას სჭირდება გარკვეული სახის ენერგია. რაც უფრო მაღალი გულის ცემა გიწევს და რაც უფრო მაღალი ენერგიული მოთხოვნები შესაბამისად სჭირდება მეტად უფრო ანაერობულ რეჟიმში მუშაობა. აქედან გამომდინარე, ეს უნდა ასახული იყოს შენს წვნაში, იქნება ეს შეჯახებაში, თუ იქნება სხვადასხვა სახის მაღალი ინტენსივობის სირბილში, თუ აჩქარებაში, თუ სპრინტში. აქედან გამომდინარე, რამდენად ასახავს შენი წვნა ყოველივეს, თუ არის მხოლოდ დაბალ ინტენსივობის აქტივობაზე დამყარებული. შესაბამისად, თუ კი ათლეტი არ არის მზად იმისთვის, რომ ყველაფერი განსაკუთრებით თქვა, როცა არის მოკლე პერიოდები 15, 20, 30 წამი, სანამდეც გრძელდება ეს ანაერობული ენერგიის გამოყენება. 30 წამია დაახლოებით ზღვარი. 30 წამის მერე ნელ-ნელა თქვა უფრო აქტიურდება აერობული ენერგიის სისტემებით. ეს ერთდროულად ირიცხება ყველაფერი, მაგრამ იქ თქვა ჭარბობს პირველი რაღაც აქედან გამომდინარე, თუ ახლა შენ იმისთვის ვზად რომ ყველაფერი შეასრულო მაღალი ინტენსივობით, რაც თამაში გჭირდება, შესაბამისად თამაშის დროს ძალიან გაგიჭირდება, რომ მალე დაიღლები და შესაბამისად მთელი 80 წუთი ვერ გაძლებ. მარათონელი შევადაროთ 100 კილომეტრების ხო. სწორი იქნება ანაერობული და აერობული. ნუ თუ ესეთ ორ ექსტრემალურ სიტუაციას ავიღებ, კი ბატონო, ხო. სპრინტერი არის სუფთა ანაერობული სისტემის, მოქვია, ათლეტი და მარათონელი არის სუფთა აერობული სისტემის ათლეტი და ეხლა სუფთა აერობული რეჟიმით ადამიანი შეუძლია დაახლოებით 80% ინტენსივობაზე, ასე ვთქვათ, უწყვეტად იმუშაოს და როგორც კი მუშაობ მაღალ ინტენსივობაზე შეუძლებელია ეს დიდხანს გაგრძელდეს. შესაბამისად, უამრავი რაღაცა, ამიტომ ესენი ვარ გავაგრძელოთ, ხო, ძალიან გაიწელება. დავუბრუნდეთ ისევ სემინარს.
გავაგრძელოთ. აი, გავაგრძელოთ. აი. მოკლედ ენერგიას რაც შეეხება, მე აქედან გამომდინარე, ენერგიის საჭიროებას ვიგებთ იქიდან გამომდინარე, თუ რა ხდება თამაში, თქვა, რამდენი უწევთ მოთამაშეებს გადაადგილება, რა დოზით, თქვა, რამდენია მაღალი ინტენსივობის სირბილი, რა დოზით არის, თქვა, იქ ძუნძული ან სიარული და ასე შემდეგ. მე რამდენ ხანს გრძელდება უშუალოდ ეს საშუალო სათამაშო მონაკვეთები, რამდენი, თქვა, თანამედროვე თამაში რამდენი წუთია თქვენ თუ იცით, ბურთით სათამაშო მონაკვეთები რამდენი ხანია? 80 წუთი. საქართველოში გააჩნია ვიბსაიტი. ლიანად 80 წუთის განმავლობაში. ხო, 80 წუთი. 80 წუთის ყველაზე მეტი იყო 51, ყველაზე ცოტა იყო 25 და საშუალოდ არის ჩემი გუნდის 30 წუთი. ეს არის საქართველოს ჩემპიონატში, თქვა, უფრო მაღალ დონეზე შესაბამისად უფრო მეტი არის, ანუ აჩვენა მე სანანგეჩი ცოტა ნაკლებია ინგლისში ყველაზე მაგრამ ეგ საკლუბოში და თქვა სანაკრებოებში თავისთავად სადაც 35-39 წუთამდე არის ალაფაზები იყო ერთი პერიოდი ყველაზე მაღალი ტემპის ხო. ანუ ახლა მოთამაშე თუ არ არის მზად იმისთვის რომ 35 წუთი სათამაშო ინტენსივობას გაუძლოს შესაბამისად ის ვერ იქნება იმისთვის მზად რაც მას მოეთხოვება. აქედან გამომდინარე უნდა გავითვალისწინოთ ეს ჩვენს წვნაშიც თქვა შეეძლოს ეგ რა აი თქვენ ვთქვით რა ზონაში უნდა ანაერობულში უნდა შეეძლოს 35 წუთი სუმთლად არა, მაგრამ 35 წუთი თუ არის თამაშის ინტენსივობა იქ უწევს ანაერობული მუშაობაც და აერობული მუშაობაც. აქედან გამომდინარე მას ჭირდება რომ მზად იყოს ანაერობული დატვირთვისათვისაც და აერობული დათვლილი რამდენი რა ჭირდება პოზიციიდან გამომდინარე სხვადასხვა მონაცემები, სხვადასხვა მოთხოვნები არის. თქვათ, ხაზის მოთამაშეებს შეიძლება მოუწიოთ თამაში დაახლოებით 300-დან 500-600 მეტრამდე მაღალი ინტენსივობის მხოლოდ სირბილი. ანუ ეს ეხებათ გარემ არავებს, ცენტრებს და ასე შემდეგ, მაგრამ პირველ ხაზზე შეიძლება მოუწიოს 200 მეტრი მაღალი ინტენსივობის სირბილი, მაგრამ იმას უწევს 5-ჯერ და 10-ჯერ მეტი, თქვათ, იქ სტატიკური ან კონტაქტი ან შერკინებაში ან მოლში მუშაობა და შესაბამისად სხვადასხვა მოთხოვნები, ამიტომ ესეც უნდა აისახოს ჩვენს წვნაში, თქვა, შეიძლება ხაზს მოთამაშემ სულ 2 ან 3 ბოჭო გააკეთოს და 3-4 კონტაქტი და მორგი დამაგედა პირიქით გააკეთოს 15-20 ბოჭო და 30 კონტაქტი. როდესაც სხვა ხაზი იქნება. სხვა ხაზი 200-ზე არის ფუნქცია. რამდენი წამი? რამდენი წამი? რამდენი წამი ეს? შერკინება? ო, 100 თვეა შერკინებაში. ბურთი შეგდებიდან გამოსვლამდე, რა, 5-დან შეიძლება გააჩნიათ 15. კანონები ხო ახლა შეიძლება. ვიტა 5 წამზე ავარჯიშები. მაგრამ ეს 5 წამი გაუძლოს. სანამ ბურთი შევარდება, გამოვარდება და ხო. ეს შეიძლება დაგიქეს ან კი, უცი წამი იქნება. ანუ 5 წამს ეგრე ავარჯიშები. ეს მასტერ კლასი რაც იყო 5 წამი. ეს იგი და ის არის. კარგი, გავაგრძელოთ ისევ სემინარი, ანუ აქედან რაც ვილაპარაკეთ, უკვე იქ უნდა მოვარგოთ იმას, თუ რა ენერგიებს ვიყენებთ, რა არის ჩართული მეტად, რა არის ჩართული ნაკლებად, როგორი სახის მოძრაობებია, რა სიჩქარეებში მოძრაობთ, იმიტომ რომ თქვა, მაღალი ინტენსივობის სიჩქარით ითვლება, თუ დარბივართ 18 კმ/სთ და პლუსით. ანუ თუ არის სიტუაცია 18 კმ/სთ ან ნაკლები სიჩქარე, არ ითვლება ეს, თქვა, მაღალი ინტენსივობის სირბილი. აქედან გამომდინარე, თამაში რამდენი გვიწევს გადაადგილება, რას ვაქცევთ ყურადღებას და როგორ. რამდენი თქვის 60 18 კმ/სთ-ში 60 უკვე მე თაკ მწერალს თქვი თამაშის პოზიციიდან გამომდინარე თუ რა მოთხოვნები და საჭიროებები აქვს სპორტსმენს ის უნდა გავითვალისწინოთ რომ შესაბამისად მეტნაკლებად მისთვის საჭირო სავარჯიშო სპეციფიკას მივაქციოთ ყურადღება. კარგი, აღარ გვინდა ამას უკვე შევეხეთ. ეხლა რაც შეეხება უკვე ათლეტის პროფილს, რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღებას, რა აქვს მას სუსტი და ძლიერი მხარები, რა უნდა დავადგინოთ. მე უკვე თავისთავად ეს გამოდის მისი სათამაშო პოზიციიდან გამომდინარე, რაც შეჯიბრის რა დონეზე მონაწილეობთ, ის თქვა დაბადების თარიღზე, სქესზე, სიმაღლეზე, ცხიმის დონეზე, ასაკზე, თქვა ბიოლოგიურზე და ასე შემდეგ, ანუ ტრამვების ისტორიაზე და ასე შემდეგ. ანუ უამრავი ინფორმაცია გვაქვს გასათვალისწინებელი, რომ ათლეტისთვის სპეციფიური წვრთნა დავგეგმოთ. მაგრამ მეორეა რა დოზით რას და როგორ გავითვალისწინებთ უკვე ეს ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ გუნდში თუ ყავს 25 მოთამაშე და ერთი მწვრთნელი ხარ, შეიძლება გაგიჭირდეს ყველასთვის სპეციფიური ინფორმაციის, თქვა ესეთ დოზებში გათვალისწინება, მაგრამ მეტნაკლებად შეიძლება რაღაც საერთო მახასიათებლები მიუსადაგო შესაძლებლობიდან გამომდინარე. სქემის დონე ფიზიკურად, ვიზუალურადაც ხოლოსტეინზე არა. არა.
ატლეტს თუ რამდენი აქვს, თქვა, ეგრეთ წოდებული ქონი, მის სხეულში რა დოზით არის ეს ცხიმი რამდენია, თქვა, კარგი რამდენია, ზედმეტი და რამდენი აქვს დასაკლები ცხიმის, მაგის გაზომვა ხდება და მაგაზე თქვა, რამდენი უნდა შემცირდეს და როგორ. მე უკვე ატლეტის მიზნებიდან გამომდინარე, რა მიზნები აქვს, თქვა, რა უნდა და მე მსნელს რა მოთხოვნები აქვს მასთან. შესაბამისად, ეს ყველაფერი ეს ანალიზი მოგცემს იმის საშუალებას, რომ განსაზღვროთ თუ საით წავიდეთ და როგორ ისაქმნათ. ეხლა შევეხოთ უშუალოდ უკვე პერიოდიზაციას. ვილაპარაკეთ თქვა იმაზე თუ რა გვჭირდება, ეხლა მეორე პერიოდიზაციით როგორ გავართვათ თავი იმას თუ რა გვინდა ჩვენ. ჯერ რა არის პერიოდიზაცია, როგორ გესმით ეს ტერმინი რას ნიშნავს? კარგი. პერიოდიზაციის განმარტება ამ წუთას ესეთი რაც ყველაზე მიღებულია, ეს რაღაცას ნიშნავს სარწმუნოების მეთოდების და საშუალებების ციკლურ ან პერიოდულ ბაზებად დაყოფა და ვარიაცია არის პერიოდიზაცია. ანუ სეზონი იყოფა გარკვეულ ფაზებად, შესაბამისად მათი დაყოფა და ვარიაცია მათში ან მუდმივად ვერტიგულარულად გეტყვით, ეს არის პერიოდიზაცია. ეს არის ამერიკელი მეცნიერის სტოუნის, ასე ვთქვათ, ყველაზე უფრო კარგად განმარტებული ტერმინის აზრი და შესაბამისად ასე ვთქვათ, ყველაზე გავრცელებული არის. სხვა ვარიანტები შეიძლება ნახოთ, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი განმარტება. ეხლა მთავარი მიზანი რა აქვს ამ პერიოდიზაციას? ეს არის თანადროული წვნის ეფექტების ოპტიმალური გამოყენება, დაღლილობის მენეჯმენტი და სტაგნაციის ან გადაწყვნის თავიდან აცილება ან არ დაშვება. ანუ რა იგულისხმება? რამდენად ოპტიმალურად დავგეგმოთ ეს ჩვენი საწვნელი პერიოდი, მე ერთია წვნა და მეორე უკვე რამდენად თავს სწორად ვართმევთ მოთამაშეების დაღლილობას, რა მდგომარეობაშია გუნდი, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცისთვის ზედმეტი იყოს დაპირთვა, ან ვიღაცისთვის პირიქით არ იყოს საკმარისი დოზა, აქედან გამომდინარე, უნდა ვეცადოთ რა თქვა ვიღაცა თუ დოზა დააკლდა, რა დოზით დაუმატოთ წვნა, ან ვიღაცა თუ გადააქვია, გადაწვნისკენ მიდის, იმის არ გადაიწვას, ამასაც ხელი გამოსწორს რომ არ დაუშვათ, აქედან გამომდინარე, ამის ყველაფრის გათვალისწინება გვჭირდება ჩვენს ამ პერიოდიზაციაში. იმიტომ რომ არსებობს პერიოდიზაციაში ეგრეთ წოდებული მიკრო, მაკრო და მეზოციკლები. რა გიგეთ ეს ტერმინები? რომელი რას ნიშნავს და რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს? რამდენ ხანს შეიძლება იყოს თქვათ ეს მიკროციკლი? ერთი კვირა ან ერთი ვარჯიში გააჩნია რა ხდება მაკროციკლი? თვე, შეიძლება 2 ან 3 თვე. მეზოციკლი რამდენ ხანს შეიძლება იყოს? სეზონი ან ნახევარი სეზონი, გუნდ სათამაშო სახეობის ან ზოგადად სპორტის სპეციფიკიდან გამომდინარე. ანუ გამომდინარეობს იქიდან თქვა როგორი სახის სპორტია, თუ არის ოლიმპიური სახეობა, სადაც 4 წლიანი ციკლები არსებობს, იქ სხვანაირად მოერგება ეს ტერმინები თავის სპეციფიკას და თუ კი არის სპორტი, რომელშიც თქვა სეზონური ან ნახევარსეზონური ისენია, რა ქვია, საფეჯიბრო კალენდრები, შესაბამისად ეს მიკრო, მაკრო და მეზოციკლები სხვანაირად მოერგება ამ სპეციფიკას. ასევე ექსტენსიური და ინტენსიური დატვირთვა. ამ ორ ტერმინს შორის განსხვავებას თუ ნახულობთ, რა განსხვავება? რომელი რას ნიშნავს? ექსტენსიური დაბალი, ოღონდ თქვა მოცულობა მეტია, საბოლოო ჯამში შეიძლება სამუშაო იყოს, დატვირთვა იყოს მეტი, მაგრამ არ იყოს ისეთი მაღალი ინტენსივობის დატვირთვა. ექსტენსიური არის იგივე არაგული? კი, დაახლოებით. გააჩნია რას ვაკეთებ, ხო, მაგრამ დაახლოებით მაგას შეიძლება ნიშნავდეს. და ინტენსიური შესაბამისად თუ კი არის მაღალი მოცულობა, შესაბამისად მაღალი ინტენსივობის თუ არის სამუშაო, შესაბამისად იქნება ეს მოცულობაში აკლები. აქედან გამომდინარე, ჩვენი წვნაც უნდა იყოს ზოგადი და სპეციფიური, იმიტომ რომ თუ კი წვნა არის ზოგადი, როგორც წესი შეიძლება იყოს უფრო ექსტენსიური, ან უფრო დიდი მოცულობის და თუ კი წვნა არის გადადის უკვე სპეციფიურ ფაზაში, იმას თუ მაღალი ინტენსივობის დიდ დოზას ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ როგორც კი მაღალი ინტენსივობა მაღლა არის, შესაბამისად გვიწევს მოცულობის შემცირება, იმიტომ რომ ადამიანი და ატლეტი ვერ უძლებენ ამ ყველაფერს. იმიტომ რომ პერიოდიზაციაში არსებობს რამოდენიმე თქვათ ასე ვთქვათ, რაღაც ქვესახეობა, ეს არის წვნის პერიოდიზაცია, ანუ ჩვენი საწვნელი სეზონის დაყოფა, მეებას რაც ვილაპარაკეთ, თქვათ მიკრო, მაკროციკლება და ასე შემდეგ არის. მე აღდგენის პერიოდიზაცია, თუ როდის რა დოზით უნდა ჩავსვათ აღდგენა ამ ჩვენს საწვნელ პერიოდებში, იმიტომ რომ პერიოდები იყოფა მოსამზადებელ პერიოდად, პირველ გარდამავალ პერიოდად, მეორე გარდამავალ პერიოდად და ასე შემდეგ. არსებობს კვების პერიოდიზაცია, ეგეთი რამე თუ გაგიათ თქვენ. კვების პერიოდიზაცია. ბატონო? წვადი და ხინკალი უნდა წვა. ხო, დაახლოებით. წვადი, ხინკალი და კაბაბი. ერთი დღე, ერთი მეორე. ანუ პროფესიონალურ გუნდებში, გუნდის სავარჯიშო პერიოდიდან გამომდინარე ხდება
კვების პერიოდიზაციაც კი აქვთ მაგის ფუფუნება, როცა ინტენსივობა თქვა მაღალია, შეიძლება იყოს უფრო მეტად იყოს ნახშირწყალი, როცა ინტენსივობა დაბალია, უფრო ნაკლები რაოდენობა შეიძლება იყოს ნახშირწყალი, უფრო მეტი ცილა, მით უმეტეს თუ მოთამაშეები არიან, ცოტა ცხიმიანები და ჭირდებათ მათ ცხიმის რაოდენობის შემცირება. ანუ ეგეც ძალიან მიღებული პრაქტიკაა თანამედროვე პროფესიონალურ გუნდებში, რომელიც თქვა მოთამაშეებს ყველაფერს უკონტროლებენ და მოთამაშეები თქვა ჩოდებათ მიდიან დილა სამსახურში, იქვე აჭმევენ ასმევენ, შესაბამისად მათთვის ხდება აი ამის პერიოდიზაცია, თქვა ან იგივე კვირის დასაწყისში უფრო მეტად შეიძლება იყოს ცილის კვებითი წილი კვებმა რაციონში უფრო მეტი იყოს, თამაშის მოახლოებასთან ერთად შეიძლება გაიზარდოს ნახშირწყლების რაოდენობა, რომ მოთამაშეს უფრო მეტი ენერგია კონდეს თამაშისთვის, ანუ შეწყვალზე 5 შაბათს ან პარასკევს უფრო მეტი ნახშირწყალი მიიღონ, რომ შაბათს თუ აქვს თამაში, შესაბამისად უფრო მეტი გლიკოგენი და გლუკოზა კონდეთ სხეულში და უფრო პროცენტულად გომარალი, მაგრამ ეგ გააჩნია ათლეტის მდგომარეობას. ერთის თქვა და გააჩნია. შეიძლება იყოს, ავიც ვის რამდენი 90 ვარ, აქ შეიძლება 80-ას გულისხმობ. პროცენტი? არა. ნუ მე ძალიან ბევრი, მაშინ რას საჭმელებსაც გააჩნია. არა ისე რომ თქვი რომ დასაწყის ცილები შეიძლება როგორც წესი ფარდობითობა ესეთი არის 40% შეიძლება იყოს ცილა, 30% თქვა ცხიმი, 30% ნახშირწყლები და შეიძლება დაატრიალო თქვა იყოს ნახშირწყლების წილი 50% თქვა 60 გააჩნია რა სპორტში ხარ და რამდენი სახის როგორი ენერგია გჭირდება. გააჩნია. თუ სუფთა არანაერებულ სპორტში ხარ, სადაც თქვა აერობული წილი ნაკლებია და სუფთა გჭირდება თქვა გლიკოგენი და ასე შემდეგ, შეიძლება უფრო მეტი იყოს ნახშირწყალი ამ პირიქით. გააჩნია. ასევე თქვა, რომ გავაგრძელოთ ეს თემა, არსებობს ფსიქოლოგიური უნარების პერიოდიზაცია, სათამაშო უნარების პერიოდიზაცია, ანუ ეგრეთ წოდებული ოსტატობის ან skills-ებს რო ეძახიან, მაგის პერიოდიზაციაც ძალიან მარტივად ხდება სათამაშო სეზონიდან გამომდინარე, ან იგივე მოსამზადებელი პერიოდიდან გამომდინარე, ყველაფერი არის გაწერილი დეტალურად, იმიტომ რომ როდესაც ხდება ამ პერიოდიზაციის ციკლების დაგეგმა, როცა არის თქვა მოსამზადებელი პერიოდი, მე არის ეგრეთ წოდებული პირველი გარდამავალი პერიოდი, მე მეორე გარდამავალი პერიოდი ან შეჯიბრი, ამის დროს ხდება ამ ყველაფრის გაწერა. ხო თქვენ როგორ გესმენთ, აბა ეს პირველი გარდამავალი პერიოდი რა შეიძლება ნიშნავდეს? თქვა დავიწყოთ მოსამზადებელი სეზონი, ეს პერიოდი, მე გვიახლოვდება შეჯიბრი. აი ამ შუაში არის ეგრეთ წოდებული პირველი გარდამავალი პერიოდი, როდესაც მოსამზადებელი სეზონის დასრულებიდან შეჯიბრის დაწყებამდე იქ გარკვეული ფანჯარა როცა შეიძლება იყოს, რა ვიცი, რამოდენიმე დღიანი ან ერთკვირიანი, ან შეიძლება ცოტა მეტი გააჩნია რა ხდება, ამას ქვია ეგრეთ წოდებული პირველი გარდამავალი პერიოდი. ხო, ანუ მოცავ ამცირებთ მოცულობას, აუცილებელია, იმიტომ რომ მოთამაშეები თუ კი არიან გადაღლილება მოვაცილოთ და თქვათ უფრო სათამაშო მზაობა იყოს უფრო კარგ მდგომარეობაში. ნუ გადადიხარ. ხო, გადადიხარ, ხო, იმიტომ რომ ინტენსივობას ვერ შეინარჩუნებს მაღალ დონეზე შესაბამისად. ერთი თემიდან მეორე მოთამაშეებს ჭირდებათ რაღაც გარკვეული აღდგენის პერიოდი. მაგას შევეხებით ცოტა მოგვიანებით. აქედან გამომდინარე, რომ ჭირდება ამის კარგად გაწერა, მე არსებობს ეგრეთ წოდებული სეზონის ბოლოს მეორე გარდამავალი პერიოდი, როცა ათლეტები არიან უკვე დასვენების რეჟიმში და თქვა სეზონის ხელახლა მოსამზადებელ პერიოდის დაწყებამდე მათ ჭირდებათ აქტიური დასვენება, ანუ რაღაც სხვა რაღაცებით დაკავდნენ და არიყვნენ მხოლოდ ამ თქვა ვარჯიშით გართულები. აქედან გამომდინარე, ესეც უნდა ჩავსვათ ამ ჩვენს პროგრამაში. მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეგრეთ წოდებული კონტენტის, ანუ წვნის შიგთავსის არსებული ინფორმაციის ცვლა. იმიტომ რომ როგორც კი მხოლოდ ერთ და იგივე საკეთები იწყება ეგრეთ წოდებული მონოტონური გადაღლა და ადამიანი მერე კარგავს იქ კონცენტრაციას, მოტივაციას და ასე შემდეგ. ამიტომ მას სჭირდება მუდმივი ცვლა, იმიტომ რომ თუნდაც არ მოხდეს სტაგნაცია და ასე შემდეგ. იმიტომ რომ არსებობს უამრავი სხვა ვარიანტები ამ მხრივ, იმიტომ რომ დათვითვას მერე სჭირდება გარკვეული აღდგენა, იმიტომ რომ როცა გვაქვს რაღაც გარკვეული სტრესი როგორც წესი არის კარგი, ოღონდ გააჩნია, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა რომ წინ წავიდეთ, სჭირდება რაღაც სტიმული. სტიმული როგორც წესი არის სტრესი, რომელიც ორგანიზმში იწვევს დადებითი სახის ადაპტაციას, რომ ათლეტი შეეგუოს ამ დატვირთვას და უფრო მაღალ დონეზე ავიდეს მოსამზადებლად. ეს ასევე თქვა, ეს სტიმული უნდა იყოს რაღაცასთან ინტეგრირებული, ვიდრე ცალკე იზოლირებული, იმიტომ რომ თქვა უფრო მეტი სარგებელი მივიღოთ. იმიტომ რომ გვჭირდება ამ წვნის ეფექტის ურთიერთქმედება უნდა შერწყმული იყოს სხვადასხვა რაღაცეებში. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში როცა უმჯობესდება ფიზმომზადება, შესაბამისად აქ გვჭირდება მე დაღლილობის მენეჯმენტი, იმიტომ რომ თუ არ მოხდა დაღლილობის მენეჯმენტი, ათლეტები გადაიღლებიან და საბოლოო ჯამში ვიწყება თქვა იქ ნეგატიური ადაპტაცია, ანუ პირიქით ისინი გააუარსებენ თავად შესრულებას.
საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი აისახება ათლეტის საერთო გაუმჯობესებაზე და თუ გვინდა რომ მომზადებული იყოს ათლეტი შეიძლება ვერ იყოს ის იმ ფორმაში თუ არ ხდება მის მენეჯმენტი, იმიტომ რომ აი თქვა ხარ კარგ ფორმაში, სადღაც წახვედი ტურნირზე, იმგზავრე, რა ვიცი 24 საათი, ხარ შენ თუ არა მზად სათამაშოდ. არა, რატო არ ხარ? იმიტომ რომ გზავრობა იმდენად დამღლელია, შენ შეიძლება ხარ კარგ ფორმაში, მაგრამ შენ თუ არ მოხსენი ეს დაღლილობა, შესაბამისად ადამიანი ვერ იქნება მზად იმისთვის. რაო? ამიტომ უნდა წახვიდე, უნდა გათვალო ეს შენი გზავრობა შესაბამისად, რომ ეგრევე 24 საათს მერე მოედანზე არ აღმოჩნდე. გზავრობა ამანძილამდე და რამოდენამდე არ ვიცი ახლა სამიფრენავ სიტყვაზე შენ თუ 1 საათი გზავრობაა და რა ვიცი თუ სუპერ 15 თამაშობდა მიდიხარ 1 საათიან არგენტინიდან რა ვიცი სამხრეთ აფრიკაში ან მე თქვა ზელანდიაში 24 საათიან გზავრობა შეიძლება კონდეს 1 საათიანი გზავრობიდან 28 საათიანი გზავრობიდან კიოსტრისიდან გამოცხოს არის საჭირო არა სადამდე შეიძლება რამანძილამდე შეიძლება სანამ პერიოდამდე მაგასაც გააჩნია როგორ გზავრობ შენ ჩახვედი დილიდან შეგიძლიათ გჭირდება თუ გამოსულა სტრესიდან და თუ რა ჩახვედი 3 საათიან გზავრობაში სხვადასხვანაირი ის არის იმიტომ რომ სხვადასხვა მაგასაც შევხედე თქვა სათაათო ზონების სარტყლებსაც გააჩნია შენ საით მიდიხარ თქვა სიტყვაზე საქართველოს და სამხრეთ აფრიკაში თუ მიმფრინავ სხვანაირად დატვირთვას იღებ და თუ მიმფრინავ საქართველოში და იაპონიაში ან ამერიკაში სხვა სტრესია ორგანიზმისთვის იმიტომ რომ სხვა სასაათო ზოლში ხდები და შესაბამისად იქ ადაპტაცია გჭირდება იქაურ მოკლედ იმასთან დღის ხო და ანუ მაგასაც გააჩნია რას აკეთებ და როგორ მოსაშ მაგრამ ესეც სხვა დეტალებია ეს არის NBA-ში მოხდება როგორ შეიძლება ხდებოდეს არ ვიცი ეგ უკვე ჯობია NBA-ის შენებთან გაიარო არ ჩაორმოვიო მაგ საკითხს ვერ გეტყვი ეს ზრდება სამი თვე აი რასაც ეკონომიკა საღამოს თამაშები არ მიდიან სასპორტეში სასპორტო ვაფშე არა იქვე არის სადაც არის დარბაზი იქვე ისვენებ და აქ რეზინები ვარ ხო იცი შტანგა რეზინები ვარ ხო არცი ახლა გაიგებ და ესე შევიდა ესე და სუპერს თამაშის შემდეგ იცინებ ჭამე და მიდიან აეროპორტში მეორე რომ ჩაფრიდებიან 5 საათიანი 4 საათიანი ფრენებია გენდი ამერიკას ჩავა თუ არა იქ პირდაპირ მიდიან დარბაზში ვარჯიშობენ 1 საათის სროლებზე მერე მიდიან სასტუმროში და სასტუმრო როგორი უნდა იყოს იცი ეს 5 ვარსკვლავიანი და რამე სასტუმრო კი არა მაგათ ოთახები რომლებიც აი ზღვის სუნია რაღაც ყველა სადაც არის ეს სომეხი შეუსა ამიტომ მაგრამ უნდა იყოს ახლოს იქ ამერიკა ხო იცი როგორი ქვეყანაა რა ახლო არის ერთმანეთთან იქ ტრენერი ტაქტიკას ელაპარაკება შემდეგ გუნდზე არ არის სირბილი და ვარჯიში ამის შემდეგ მოდიან ჭამელი ძინები იდიან კიდევ მერე თამაშზე თამაშიდან ეგრევე კიდე აეროპორტში და ესე სამი თვე მაგრამ კალენდარი არის შედგენილი სხვადასხვა როგორ ჩარდია რაღაც აი ესე არ არის რომ ერთავას ჩახვიდე და მეორეს ხოდეს რაღაცა 3000 კილომეტრი რაღაცა მოიუნია იქვე მოიუნია ანუ თუ ზანდი გადაბენა უწევს მაშინ შეიძლება ქონდეს 3-იანი 4-იანი შუალები და ისე ყოველდღე რო იმება არის გვერდი ეგრე არის კალენდარის პერიოდიზაცია კალენდარის შედგენილი ეგრე არის ყოველდღე რო წავიკითხე კარგად ათარდეს მე რა წავიკითხე ესეა კაი დაუბრუნდეთ ისო თემას თორე NBA-ის სხვაგან წაგვიყვანს NBA არანორმალური ფიზიკა არანორმალური არანორმალური ხელფასების ალბათ იმით ვაქვთ
აი, ეს დაუბრუნოთ ახლა თემას. ამ ზოგადად ადამიანის ადაპტაციის, თქვათ, თავარი მომძრაობელი არის როგორც თუ სტრესი, შესაბამისად ეს ადაპტაციის სინდრომი, რომელიც ჩვენ მინდა რომ ავიტანოთ და გაუმჯობესდეთ, რაღაც გარკვეულ ლოგიკას ექვემდებარება. იყო ერთი ეგეთი ცნობილი კანადელი მეცნიერი ჰანსელი, რომელმაც თავის დროზე ზოგადი ადაპტაციის სინდრომის კვლევები დაიწყო და მისი თეორია იყო, რომ თუ ადამიანმა ქვია, რომელიც ძალიან გავრცელებულია დღესაც ამ თანამედროვე სპორტში, თუ გინდა გარკვეული წინსვლა, უნდა მიიღოს ადამიანმა სტრესი, რომ მერე მან მოახდინოს ამ სტრესი ადაპტაცია, თქვათ ამ გარკვეული დოზიდან, ზომიდან ავიდეს მერე შემდეგ ეტაპზე. აქედან გამომდინარე, თქვათ მას როცა მისი სხეული იღებს ამ სტრესის ვარდება განგაში, მას აქვს რაღაც წინაღობა სხეულიდან გამომდინარე, როდესაც ამ წინაღობას გადალახავს სხეული, მერე უკვე გადადის ეგრეთ წოდებული სუპერკომპენსაციის ფაზაში, ანუ არსებულ ფორმაზე უფრო უკეთეს ფორმაში შედის, მაგრამ ეს თუ მერე გაგრძელდა დიდხანს, იწყება გამოფიტვა, ანუ აგეთი ის არის fight or flight, ანუ ჩხუბისგან გაქცევის რეჟიმში არის, მაგრამ ეს სტრესი არ უნდა იყოს მუდმივად მაღალი დოზის, იმიტომ რომ მერე სხვა სახის ის არის, რა ქვია. უსენი შემოდის ორგანიზმში სხვა სახის პრობლემები. ხო. ამიტომ მაგდან გამომდინარე, ზუსტად ჭირდება ამ სტრეს მენეჯმენტი, იმიტომ რომ სტრესი კარგია, ოღონდ გარკვეული დოზით, როგორც კი მეტი დოზით მოდის, რაც ჩვენ ცხოვრებაში შესაბამისად მიდის სხვაგან. ამიტომ ყოველ ამ მომზადების თეორიას აქვს რაღაც გარკვეული მომზადების გეგმას, აქვს რაღაც გარკვეული ისენი ჩადებული წერტილები, რომელსაც რომელიცაც უნდა ვიხელმძღვანელოთ, რომ ჩვენ ესენი კარგად გავართვათ, მაგრამ ეს თეორია ყოველთვის არ არის მისაღები და ამის მერე კიდე 1-2-3 მოდელი იყო, რომელიც თქვათ, ახლა ამას ჩავუღრმავ და ჩვენს წავიყვანს, რომელიც უფრო გაღრმავდა ამ ხრივად და მე საბოლოო ჯამში ესეთი დასკვნა გამოიტანეს, რომ თქვათ, როცა ვარჯიშობ, შესაბამისად, შენ ერთდროულად გიგროვდება დაღლილობაც და ფიზიკური მომზადებაც, მაგრამ რადგანაც დაღლილობა შეიძლება უფრო მალე მოხსნა და ფიზიკური მომზადება შეინარჩუნო, ზუსტად ამას ჭირდება კარგი მენეჯმენტი, რომ შენ დაღლილობა, თქვათ, გააქრო შენი საწმენდო პროგრამიდან მეტნაკლებად და მოთამაშე იყოს კარგ ან ოპტიმალურ ფორმასთან მიახლოებულ სავარჯიშო ფორმაში. ამას როგორ უნდა შევიდა დაბალანსებული გაწერილი პროგრამი თუ სიტუაციიდან გამომდინარე უყურებენ და დაუყურებენ. არა, სულ აკვირდებიან გაწერილი პროგრამაზე როგორ რეაგირებს სხეული. მონიტორინგი არსებობს, არის თქვათ კითხვარების სახით, როდესაც მოთამაშე მოდის, ხდება კითხვარებზე, გაქვია პასუხის გაცემა, მერე არის თქვათ ნევროლოგიური ტესტები, ან სპეციალური ისინი ჯამპ-მათი ქვია ეგრეთ წოდებული. რაზეც ანუ მოთამაშე რასაც ის ანუ ერთი კითხვარებს ავსებენ, ხო, რა მდგომარეობაშია დაჭიმულობა თუ აქვს, რამე ტრავმა თუ აქვს, გადაღლილი თუ არის, თქვა საკვები როგორ ეძინა, ასე შემდეგ რა დოზით ეძინა, ეს არის ერთი სახის კითხვარები, მეორე უკვე თქვა მეტნაკლებად ობიექტური მარკერები აქვს, გარკვეული ტესტები არსებობს, რომელსაც აკვირდებიან, თქვა რამდენად კარგად შეასრულა, რამდენად დაღლილი ან აღდგენილი მისი ნერვული სისტემა მაგას აკვირდებიან. აქედან გამომდინარე, მე უკვე ხედავენ და ასევე ითვლიან ნავარჯიშები მოცულობის, საერთო მოცულობა რამდენია კვირის მანძილზე. თქვათ, ყოველი ვარჯიშის მერე, თქვათ, რა რაოდენობის დაღლილობა დაუგროვდა ათლეტს, მერე კვირაში რამდენი რაოდენობა გამოვიდა, რამდენი სავარჯიშო ერთეული შეიძლება იყოს, ამას თუ გადაცდა, თქვათ, ეს სავარჯიშო ერთეულების რაოდენობა მერე რა უნდა ვქნათ, ან თუ დააკლდა რა უნდა ვქნათ. ამას ყველაფერს აკონტროლებენ და ითვლიან თქვათ, კვირეულ, თვიურ და კვარტალურ ასე შემდეგ ამ დოზებს და სად როდის და რამდენია. მაგრამ ეს თუ გაინტერესებთ დეტალებში, ერთი ცალკე ლექციის თემაა და შეგვიძლია გენეს სხვა დროს ვილაპარაკოთ. ცალკე ლექციის თემაა თქო, იმიტომ ბევრი უზარ მაგარ ინფორმაცია, რომელსაც ჭირდება დეტალურად გარკვევა. მოკლედ ამას საბოლოო ჯამში ამ ეგრეთ წოდებული დაღლილობა მზაობის მოდელის დასკვნა ის არის, რომ საწვნელ სტიმულს როცა იღებს ადამიანი, ამ სტიმულს ჭირდება კარგი მენეჯმენტი, რომ არ გადაიზარდოს გადაღლილობაში. და შესაბამისად უნდა გქონდეს ამისი კარგი კონტროლის საშუალება. იმიტომ რომ, როდესაც ადამიანს წვნით, ჭირდება გარკვეული მოცულობა, ჭირდება გარკვეული წვნის ხარისხი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მოცულობა გვეუბნება თუ რა დოზით დატვირთვა მიიღო ადამიანმა, იყო საკმარისი თუ არა საკმარისი თუ ზედმეტი მოუვიდა, და წვნის ხარისხი გვეუბნება მე როგორ შეგვიძლია მოვუმატოთ ინტენსივობას ან მოვაკლოთ და მე სპეციფიურობა, ანუ რამდენად სტაბილურად ართმევს თავს ათლეტი ამ ყველაფერს და ასე შემდეგ მე ვარიაცია, ანუ რამდენად შეიცვალა მისი წვნის მენიუ, ასე ვთქვა, თუ ერთ და იგივე საკეთებს შესაბამისად ადამიანის სხეული ამას ეჩვევა და ნაკლები ადაპტაციის სტიმული აქვს, იმიტომ რომ თუ კი ყველაფერს აკეთებ ერთ და იგივეს, შენი სხეული აღარ იზრდება, ამიტომ თუ გინდა რომ გაიზარდოს, მას უნდა უწვალოს გამოწვევები, რომ მას მუდმივად კონდეს გაუმჯობესების სურვილი ან თავი.
კი ბატონო. ბოლოს რაც ხედია ძალა და გამძლეობა ხელსუშლიანით რა თუ აკეთებ თუ აკეთებ ძალას და მე აკეთებ გამძლეობას მოედანზე ეს ორი რაღაცა ერთმანეთს ხელს უშლის. ერთმანეთის ამის მიბმა ყველაფერს უშლის, ძალასაც, ფეთქებადობასაც. ამიტომ ამ ორი რაღაცის მენეჯმენტი ისე უნდა მოხდეს, რომ სასურველია რომ თქვათ ან ძალა იყოს დილას და ფიზიკას აღამოს ან პირიქით. რეკომენდებულია დაახლოებით 5 საათიანი შუალედი მაინც რო იყოს, განსაკუთრებით დამწყებ ათლეტებში. შეიძლება პროფესიონალებში ან ასე ვთქვათ, უკვე მოზრდილ კაცებში ეს ასე წვავედ არ იყოს, მაგრამ განსაკუთრებით დამწყებ ათლეტებში აშკარაა რომ ეს ორი რაღაცა ერთმანეთს ხელს უშლის. ხო, ორივეგან ჭირდება, ამიტომ სასურველია რომ ეს ორი რაღაცა ერთმანეთს არ ემთხვეოდეს ვარჯიშებში. ხანდახან სხვანაირად არ გამოდის, იმიტომ რომ როცა გაქვია 3-4 ვარჯიში და სულ გაქვს 2 საათი გამოყოფილი, გიწევს ამ ორივე რაღაცის კეთება რაღაცის ხარჯზე, იმიტომ რომ ახლა სიტუაციაზე თუ არ გააუმჯობესო ძალა 100% შევა 50% მაინც გააუმჯობესო, მაგრამ თუ კი არის საშუალება იმის რომ ძალის და გამძლეობის ვარჯიშები ერთმანეთსგან გავყოთ, რეკომენდებულია რომ ეს ერთმანეთს დავაშოროთ, რომ ნაკლები ის იყოს ურთიერთ ხელის შეშლა. ერთმანეთზე შეიძლება რა მაგაზე რომ ვაპარაკობთ ახლა, სასურველია რომ არა, მაგრამ თუ აუცილებლობაა სხვანაირად არ გამოდის. ხო, მაგრამ სასურველია რომ ერთ რაღაცა ერთმანეთსგან დაშორდეს. დროში მაინც ერთ დღეს თუ გააკეთებ. იმიტომ რომ ამიტომ ჭირდება თუნდაც იგივე პერიოდიზაცია და პროგრამირება, რომ ეს ყველაფერი კარგად გაიწეროს ჩვენ პერიოდიზაციას და მერე შესაბამისად ყოველ კვირეულ ან ყოველ დღიურ ვარჯიშებში მოხდეს ამის კარგი მენეჯმენტი, რომ თუ არის საშუალება რომ თავიდან ავირდოთ, განსაკუთრებით შეკრების დროსაც შეგვიძლია მეტნაკლებად თუ აკონტროლოთ გუნდის დატვირთვა, იმიტომ რომ მოთამაშეები ყავს მეტნაკლებად შენს კონტროლის ქვეშ და თქვა თუ გაქვს დღეში ორი ვარჯიში, შეგიძლია იყოს თქვა დილას გააკეთო შტანგა ან მოქვია საღამოს გააკეთო შტანგა დილას ფიზიკა ან იმის მიხედვით თუ როგორც მოგესურვება, მაგრამ სასურველია რომ მინიმუმ 5 საათიანი შუალედი მაინც იყოს ამ ორ ვარჯიშს შორის, რომ ერთმანეთს ხელი არ შეუშალოს. ხო, რაჩნია რა ხდება, რა ვიცი. შეიძლება ცვალოთ ემო თქვა, აი ერთ დღეს თუ გაქვს დაგეგმილი. ყველაზე იდეალური ხო. მეორე დღეს მეორე. ხო, ან თქვა თუ გაქვს თქვა ერთ დღეს შტანგა, იმ დღეს იყოს დაბალი ინტენსივობის ფიზიკა, რომელიც ამას ნაკლებად შეუშლის ხელს. ასე შემდეგ. კარგი. გავაგრძელოთ ახლა შემდეგი თემა, ეგრეთ წოდებული შემცირებული შემოსავლის პრინციპი. ეს რას ნიშნავს? ანუ თუ ვაკეთებ თუ ერთ და იგივე შესაბამისად მე არ მაქვს ის კივი. მოусმინოთ რა მოусმინოთ. ანუ თუ აკეთებ ერთ და იგივე შესაბამისად გადავდივარ მონიტორულ რეჟიმში და არ მაქვს მე ამისთვის საკმარისი ადაპტაციისთვის და ამიტომ მუდმივად ჭირდება რაღაცების ან ბოლომდე შეცვლა ან ნახევრად შეცვლა. ან უნდა იყოს ახალი გამოწვევა სხეულისთვის, რომ ან მოახერხოს ზრდა, განვითარება და წინსვლა. ამიტომ მაგ უწევს მოცულობის, სიხშირის ან ინტენსივობის ცვლა სხვადასხვანაირად, ან ორივე ან ყველაფერს ერთად. ამიტომ ზედმეტი არაფერი არ ვარ, ამიტომ ზედმეტი ვარიაციაც არ არის კარგი, იმიტომ სულ ახალ რაღაცებისთვის მე სხეულს უჭირს ამაზე ადაპტირება, ამიტომ ჭირდება ამის კარგი კონტროლი, რომ ზედმეტი იყოს კარგი ოპტიმალური რაოდენობის დოზებით, რომ მუდმივად კონდეს სხეულს ამისთვის თავის გართმევის საშუალება და წინსვლის საშუალება. პერიოდიზაციას რა აქვს, ჩარჩოთ რაღაც დროის შედეგი. აი მაგასაც შევეხებით, ორი სხვადასხვა მიმდინარეობა არსებობს პერიოდიზაციაში. ერთი არის აი ყველაფერს დეტალურად წერენ, ყველაფერს ყოველ საათს, წუთს და წამს და მეორე მოდელი არსებობს, რომელიც იძახის, რომ მე მჭირდება მხოლოდ ჩარჩო და ქვია მას ხარტი პერიოდიზაცია, იძახის, რომ ერთთვიანი გაწერილი გეგმა ჩემთვის საკმარისია. დეტალებში. მე ერთი თვის მერე კიდე შემიძლია გავწერო, იმიტომ რომ მე არ ვიცი და იქნება ერთი თვის მერე და მე რო გავაკეთო 1 წლიანი ან 4 წლიანი გეგმა დეტალებში. კაცმა არ იცის რა მოხდება. მე 3 თვე შევივარჯიშო და მე აღმოჩნდეს რომ ეს 3 თვე იმისეთ ყვილად დავხარჯე. მე რა. ხო, ამიტომ ყველაფერი გავწერან წლეთ დავიწყეთ, ფანქრით დავგეგმოთ, ერთთვიანი გეგმა გავწერო დეტალებში, მე რა იქნება სიტუაცია იმის მიხედვით მოვიქცეთ. ეხლა იმიტომ ზუსტად დაუბრუნდეთ, ეს არის თანამედროვე მოდელი პერიოდიზაციის. ინტეგრირებული მეთოდები არსებობს ძალიან ბევრი, ანუ ყველა კომპონენტი მაქსიმალურად უნდა იყოს ჩართული ამ ჩვენს წვნაში. თამაშის ყველა ელემენტი უნდა ავსახოთ, იქნება ეს ფინუზადება, იქნება კოორდინაცია თუ რაღაცები, თუ ტექნიკაზე თუ ტაქტიკაზე მუშაობა, შეიძლება იყოს ინტეგრირებული ჩვენს წვნაში, ანუ ყველაფერი ჩავჭროთ ნელ-ნელა. იმიტომ რომ არის ეგეთი ცნობილი ის არის რა ქვია
ყოფილი საბჭოთა უკრაინელი, რომელიც მე კანდაში გადავიდა, ეს მე არის მეცნიერი და მწვრთნელი არის ბონდარჩუკი, რომელმაც ჩამოაყალიბა ეს ეგრეთ წოდებული ბლოკური პერიოდიზაცია და მისი ის არის მოდელია, რომ ხდება წვნის აკუმულაცია, მე ამ აკუმულაციის გადატანა დატვირთ თვაში და მე ტრანსფორმაცია, ანუ რეალიზება სათამაშო იმაში, რა ქვია, მოედანზე, მაგრამ ამასაც კარგი ისჭირდება. ქვია, თავის გართმევა, ან სწორად უნდა მოხდეს ამ ყველაფრის გაწერა კვირეულად და ასე შემდეგ. ამ კონცენტრირებულ ბლოკებად შევა ამ რაღაცებზე ვიმუშაოთ, ოღონდ კარგი მენეჯმენტი გჭირდება ამ ყველაფრისთვის. ეს რაც შეეხებოდა ამ ტრადიციულ მოდელებს. ეხლა არის ეგრეთ წოდებული არატრადიციული პერიოდიზაციის მიდგომა, რომელიც წეგან ვახსენე. იმიტომ რომ სეზონი ამდენ გრძელდება. 6 თვე 9 თვე ან ასე შემდეგ, მაგრამ ფორმის პიკი რამდენ ხანში გაგრძელდეს? ფორმის პიკი, საშუალო გვინდა რომ ვიყოთ რაღაც სასწავლო ფორმაში, რამდენ ხანში გაგრძელდეს ეს ფორმის პიკი? 2 ან 3 კვირა, მეტი შეუძლებელია რომ იყო ფორმის პიკში. თუ სეზონი გრძელდება 30 ან 40 კვირა და ფორმის პიკი გრძელდება მხოლოდ 2 ან 3 კვირა, რა უნდა ვქნათ მაშინ? რა გზას უნდა დავადგეთ? აგასვე უნებოდით იმას, მოსამზადებელი 3 პლუს 1 დავაკეთოთ კალენდარი. ბატონო? ფორმის პიკში. ხო, ფორმის პიკში, ანუ შეუძლებელია რომ მთელი სეზონი იყო ფორმის პიკში. ამიტომ მე მჭირდება რაღაც ოპტიმალური ვარიანტი, რაც მე შემანარჩუნებინებს ჩემთვის სასურველ ფორმას მეტნაკლებად მთელი სეზონის მანძილზე. სწორედ აქედან გამომდინარე, რა უნდა გავაკეთო მე იმისთვის, რომ იყო სეზონის ბოლოსთვის იყოს პიკში. ან სეზონის ბოლოსთვის, ან სადაც ჭირდება. ბატონო? ინგლისის პრემიერში ვიღოთ. ხო. ან ზედათ ორი ტურის სამშობლო. იქაც ბოლოში აქვს დატოვა თქვა პროვინციის იბრძვის ჩემპიონატისთვის ალბათ ბოლოს შექმნა მოწეს თქო. ხო გვიზა ხო მიზა. გასავარჯიშო ჩემპიონი მოხდა, ბატონო. ჩემპიონი მოხდა ბოლოში. ვიღაცა შედა თავიდან მაგრამ იგი აღიარებს. ანუ დილემა რა გვაქვს? რა გვინდა და რა შეუძლია ორგანიზმს? მთელი სეზონი მოკლედ ვერ ვიქნებით ფორმის პირქში. ეს არის სამოსავალი წერტილი, ხო? ანუ ამიტომ ისე უნდა ვივარჯიშოთ, რომ ეს ჩვენ ნავარჯიშო მეტნაკლებად გავყვეს მთელი სეზონის მანძილზე, ან სადღაც უნდა მოუკლოთ სეზონის მანძილზე, ან სადღაც უნდა მოუმატოთ, იმიტომ რომ ყველა თამაში შეიძლება ერთნაირად, ასე ვთქვათ, არ იყოს აუცილებელი მოსაგები, ან იყოს რაღაც ჩვენთვის ესე ვარჩევ თამაშებს ელექა. მოაგიმს რა მდგომარეობაში შენ გულში ხო? ხო, ხო, მარჩევთ.